თბილისში მყოფი ნატოს დელეგაცია უკვე მეორე დღეა მხარდამჭერ განცხადებებს აკეთებს. პოზიტიური გზავნილები დილიდან გაჟღერდა პარლამენტშიც, სადაც შეხვედრა გაფართოებულ ფორმატში წარიმართა. აუდიენციის ფარგლებში იმსჯელეს ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ პროცესებზე, დემოკრატიულ პრინციპებზე და ორმხრივ ურთიერთობებზე, მათ შორის პოლიტიკურ და სამხედრო სფეროებში. ნატოს დელეგაციასთან გამართულ შეხვედრას უსუფაშვილთან ერთად საპარლამენტო უმრავლესობისა და უმცირესობის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. დეპუტატები ნატოში გაწევრიანებისთვის ერთობლივ მუშაობაზეც თანხმდებიან და ატლანტიკური საბჭოს ვიზიტსა და მხარდამჭერ გზავნილებს პოზიტიურად აფასებენ. ეს არის კიდევ ერთი ძალიან ნათელი დემონსტრირება იმისა, რომ ნატოს და საქართველოს ერთმანეთისგან მხოლოდ საქართველოს ნატოში წევრობა აშორებს, დანარჩენი ჩვენ ერთად მუშაობთ, ერთად ვიხილავთ ნატოს წევრი ქვეყნების სოფლიოს უსაფრთხოების საკითხებს და საქართველოს აქვს შესაძლებლობა იყოს პრაქტიკულად სრულფასოვანი მონაწილე ნატოს საქმიანობის.